მოგესალმებით პატრიოტულ ტელემაყურებლებო, მოხარული ვარ რომ კვლავ ხვდებით ერთმანეთს. ასევე მოხარული ვარ გაცნობთ რომ ჩვენი გადაცემების გეოგრაფიული არეალი ცოტა გაიზარდა. შემოგამატა ახალი წევრი ქალბატონი კლარა გელაშვილი. კლარა დაიბადა ახალციხეში, ამჟამად ცხოვრობს ქვიშხეთში, მშობლებთან ერთად, მშობლის ოჯახში, მშობლების სახლში, მეუღლის ოჯახში. გავს 3 შვილი. სწავლობს უმაღლეს სასწავლებელში მეოთხე კურსზე. ერთ-ერთი ქალიშვილი კი გავს მეორე კურსზე. ლექსებს დიდი ხანია წერს. ჯერ კიდევ შეუმჩნევია ბატონ ვახტანგ ყოდეტიშვილს, როცა ყოფილა მე-10 კლასში. სიგელებიც აქვს მიღებული ერნერთა სასახლიდან, თბილისიდან. და სხვადასხვა გაზეთებში იბეჭდებოდა მისი ლექსები, როგორც არის ცხინვალის უნივერსიტეტის გაზეთი შიდა ქართლი. დღეს გვაქვს საშუალება რომ ქალბატონ გლარას მოусმინოთ და ასე ვთქვათ პირდაპირ წყავრიდან მოусმინოთ მისი ლექსები. რადგან დედის დღე უახლოებულია, პირველ რიგში წავიკითხავდი დედისადმი მისმის ლექსს. ვიდრე შენ ხარ, შენი სუნთქვა მათბობს, არაფერი არ მაშინებს დედი. ვიდრე შენ ხარ, სულ სხვაგვარად მიყვარს, სულ სხვაგვარად მომწონს ყველაფერი. ვინ დამჩაგრავს, ვისი წევლა გაჭრის, მე ხომ დედა ცოცხალი მყავს ისევ. შენი ერთი გენაცვალოს დედა, მირჩემია, ოქრო ვერცხლის ზვირთებს. მოვა, სახლში მოფუსფუსე ხვდები, ყის გამოხვალ, გაგეხსნება ზეცა, თელ ქვეყანას მირჩემია მაშინ, შენი ერთი გენაცვალოს დედა. მარტოსული, მიქრიან ცხენები მხარდამხარ, მეტლის ჰანგია ლამაზი მარში, თუნც მისი ტოლები ვარსკვლავებს ყოცნიან, დაღლის კი ახედვაც არ ძალუს ცაში. და ზოგს კი გონია, ზოგს ასე გონია არ იცის მეტლემ განცრომის ფასი. დამუნჯდით, რადგანაც თქვენს გამო ტკივილი შეუსვავს თასით. ცხოვრება მახეა, ცინიზმით სავსეა, ახსოვს ეს მარტოსულს, ავდარშიც, დარშიც, ტყედ რომ არ ჩავარდე, ბედს რომ არ დანებდე, სიცოცხლის ფასადაც მეტლევ გასწი. და ასე მიქრიან ცხენები მხარდამხარ, მარტოსულს მეგზურად ცრემლები დასდევს, თავდაუზოგავად მიქრიან ცხენები ლამაზი წლების და წუთების ხარჯზე. ეპიტაფია. ჩემში ცხოვრობდა ორი არსება, ერთი მშვიდი და ერთი მწუხარი. თუ ვინმეს ბედმა ზურგი აჩვენა, მე ვიყავ მათი ჭირის უფალი. სულის ტალღებზე ტოვტმანებს ნავი, სხეულით სული შფოთვამ დაღალა. წუთის სოფელზე ტირალი ქალი დარჩი, ატარა ლოდის სამარა. ეს ლექსი დავწერე მაშინ, როდესაც შევამჩნიე, რომ თურმეთ მასში ჭაღარა შემომრეოდა. თმაში ვერცხლის ფერს მოვკარი თვალი, თითქოს დაღმართზე ფეხი დამიცდა. ვერ მოვიხადე ჯერ თითქოს ვალი, თმაწვიდქალობა ისე წავიდა. თმაში მოვიდა, გულში კი არ ვინატრებდი რასაც არასდროს. მე გულს ჩავაცლებ ჯავშანს რკინისას, სიბერევ სულში როგორ ჩავათო. თუ გავუძელი, მე ჩემი ხალხის გულში ვფუსფუსებ და სხვაგან წასვლა არ საით არ ვსურს. თუნც მათთა გულთა ოხრა მაყრუებს და ვერ პოულობ მათ სრემთა სადგურს. და თუ გადავრჩი, თუ გავუძელი ამ საუკუნის გრეվել გრიგალებს, სამშობლოს ნათელს დავეგოდები სხვა მიწიერი არც რა მიტაცებს. მე გათელილი ბალახის ცვარი, მზისკენ მიმავალ გაწევთ ბარათებს. ვინ დავუყენოთ და რაჯად საზღვრებს,
ნიკოფსიი და დარუბანდამდე. Raționul telemagureblevo. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ჩვენი გადაცემა გავა მარტის პირველი რიცხვებში და გალბატონ კლარას მიულოცო ქალთა საერთაშორისო დღე, რომელსაც ჩვენ უახლოეს წარსულში მთელი მსოფლიოზე იმებდა და მათ შორის ჩვენც ამ ბოლო დროს კი ცოტა მივიწყებული იყო. გილოცავთ გალბატონ კლარა, მამას და ჩვენი ერთ-ერთ და თქვენი სახელით და ტელევიზიის სახელით მინდა ყველა ქალბატონს მიულოცო ასევე. მეც ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა ქართველ ქალს, ყველა ქალს მიულოცავ ამ შესანიშნავ დღეს. რა დაპირებსო, მეუბნები, ცრემზე მანიშნე, ცრემს ვეფერები, ქრება, ხედა, აღარ ვტირი ვარ, თუმცა ცრემლები, რისთვის, რატო გავანადგურე, მე ხომ საერთოდ ცრემლისა და სევდის შვილი ვარ. ეს ლექსი, რომელიც ახლა უნდა წავიკითხო, დაწერილია მე-10 კლასში ყოფნის დროს. ღამდება, ილევა დღედა, სადღაც შორს გარბის ფიქრი. დრო მიდის, წუთი წუთს წურავს, ფანტელი მოდის, ის კი, ის თოლთან ერთად მოვა მოყვება ფანტელს, მოვა და შემომაყრის ნაღველს, ვინ იცის რამდენს. დრო მიდის, წუთი წუთს წურავს, ფანტელი მოდის, ის კი, ჩემთან არასდროს მოვა, სხვა თუ არ, ეს მაინც ვიცი. შემომაშველებ. თუნდ აბრაგივით ვიყო გაჭრილი, აი იმ დღეში აქედან რომ შას. ფიქრს ავწეწავდე ხავსის ლეებზე ვისმენდე, ტურა თუ როგორ მოთქვამს. აქ ხომ არავისი უცხოვება, ხეს ვუკოცნიდე ფესვსა და ფოთოლს. არ გამაცილებ მძვერავი თვალი და ვემსგავსები მიამით გოგოს. უიმედობა რად მიმსხვრევს იმედს, საკანს გავაღებ, გრიგალს შევხვდები. საათი დარექს და გადარჩენას მომილოცავი მუზის ღმერთები. ვარ უფთოჩიტი ლერწმის ღეროზე, დავიღუპები ბედს რომ დავნებდე. შემომაშველებ, თუნდ იყოს სიტყვა, შემომაშველებ, შემომაშველებ. შენ არ გაგების, არ გაქვს უფლება. ბედს ელოდა და ბედი არ იყო, ოჯახზე ფიქრი ქარმა წაიღო. გულის ტკივილი უსაზღვრო იყო, სურდა დედობა, სხვა არა იყო. ჯერ სახემ გასცა, მერე მუცელმა, არა პატია ახლის ფურცელმა. გრძნობდა, ფიქრობდა, მაინც უძლებდა, შენ არ გაგების, არ გაქვს უფლება. ცაო უფლისაო. ეს ლექსი სხვათა შორის ეკლესიაში მიმავალმა დავწერე. რწმენაგან მიმტკიცე, რწმენაგან მიმტკიცე, რწმენაგან მიმტკიცე, რწმენა. ასე ვჩურჩულები, თითქოს ბანი მომცეს, თავზე დამგუგუნეს მთებმა. რწმენაგან მიმტკიცეზე ხელთა ვაპყრობდი, კრძალვით ამბულს ყოფდი კუთხეს. ცაო უფლისაო, მადლით აქვს სიმყავი, როგორ ჭირვები ხარ თურმე. მე გუში იებს დავეძებდი ლიხის აღმართზე. ჭიამაიამ ამისროვა გულის წადილი და მაპოვნინა. დავკრიფე იგი და ვუძღვენი არც ქმარს, არც დედას, ფრთხილად შევაღეს ახლის კარები და შემოვავლე აკვანზე ეკას, ჩემი იები, ჩემი განძი, ყმაწვილ ქალობა. ეს ლეკა რომელი მეორე კურსი რომელიც უფროსი ქალიშვილია ჩემი, ალბათ მისი მიზეზითაც დავიგვიანე. თუ გავჩნდი ქვეყნად, მზად ვარ ვეწამო, მიან ცხოვრების ალბედით ტრიალს,